ჩემი გადაცემი სტუმრებს, ნახავთ, თლად სტუმრებს ვერ უწოდებ, რადგან ისინი ჩემი ახალი ოჯახის წევრები არიან. შეეგებეთ, ცეკვავენ ვარსკვლავების მონაწილეები. სალომე ფაჟავა, რატი გაჩეჩილაძე, სალომე ღვინიაშვილი და გუკა ჭანტური, აპლოდისმენტები. მოგესალმებით. მიხარიას, ნუ სალომე, შენ პირველად არ ხარ ჩემთან გადაცემაში. ეს სამი ადამიანი. მაგრამ სულ მიხარია რამდენჯერ? მე ძალიან მიხარია, შენი სტუმრობა ყოველთვის. კეთილი იყოს თქვენი ფეხი. ჩემო მეგობრებო, როგორც აღვნიშნე, ხო შეგეძლოთ როგორი თბილი გამოცხადება იყო, რომ ჩემი ახალად შექმნილი ოჯახის წევრები არიან, თქო და ნუ მოკლედ მოგე როგორ ახართ არ გითხავთ. ვიცი როგორაც ხართ, ყველაფერი გტკივათ, დალეწილი, დამდრეული. დასაწყისშივე ხა მინდა გითხრათ გოგონებს, რომ თქვენი ნომერი მთხოვა ვიღაც ბიჭმა რა და არ მივეცი. ეგრევე ჩემი მივეცი, იმიტომ რომ მე შემაწუხოს და დარეკოს ჩემთან. მე ავიღებ მაგას ჩემ თავზე, სალომეებო, თქვენ არ შეგაწუხებთ რა. ან შენი ნომერი მომეცი? ა შენიყავი ის ბიჭი? როგორ მიდის ახლა საქმე რეპეტიციებზე? რა ხდება? ჩვენს მაყურებელს რომ მოუყვეთ, თორე მე კი ვიცი. ა როგორ მიდის და ნორმალურად, კარგად, ცოტა გადავიღალეთ, მაგრამ მაინც გვაქვს ჯერ შემორჩენილი ენერგიები, ცოტა რაღაცები გვტკივა, როგორც შენ თქვა. ცოტა ვცემთ ერთმანეთს. ცოტა ვცემთ ერთმანეთს. ვიცემს გას ერთმანეთს. ეს მე. ეს შე? ანუ პირიქით. მოყევით აბა ვინ როგორ რატოცემს? მაგალითად, ესეთი რაღაც პირველად მოხდა ჩემი ცეკვის კარიერაში. ერთ ტრიალში ორი იდაყვი მოხდა. ერთ ტრიალში? ერთ ტრიალში, აი 360 გრადუსი და ორი იდაყვი მოხდა. ანუ მაგრამ მერე მე დამიბრუნა და თვალში თითი მატაკა. თვალში თითი გატაკა? ჩვენ აღვცემთ ერთმანეთს, მაგრამ ერთ მომენტში გავიგეთ ხმა ყველანი, აი წკარ. სკარბ და ამ დროს აი ჩემი ნეკნი რომელიღაც და მეკონა რომ ვეღარ გავაგ, ვეღარ ავდგებოდი. მაგრამ ადრექი, ძალიან კარგი, ანუ რა ხო ისე სერიოზული ტრავმა ხომ არ არის რა? აა სერიოზული არ ვიცი, ახლა გაყუჩებული მაქ ნემსებით, მაგრამ იმედია რომ სერიოზული არაფერია, აუჩი. უცებკა, უცებკა. აი ბოლო პერიოდი ახლა მე მაგალითად ეგრე მჭირს. თქვენ ცხომარა ტელეფონის ნომერს რომ გეკითხებიან, მე ინერციით ცეკვავენ ვარსკვლავების იმას ნომერს პასუხობ რა. ტელეფონის კი არა, ბანკში მივედი და პირადი ნომერი რომ მკითხეს 0-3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 -
დამსახურებით. ხო და აი ცეკოვენოს კოებში რატომ იღებ მონაწილეობას? ანუ კიდევ ერთი медаლი გინდა თუ უბრალოდ ბინა გინდა ბათუმში რომ ეს медლები დააბინავო მერე და ჩამოვიდე? ხატრული და ნოვარჯიში ხარ ხო? ანუ ხატრული. ხო და აი ბურთან ცეკვა უფრო რთულია თუ რატისთან? რა უკაკული შედარება მოიყვანე, მაგრამ მე ძალიან საყვარელი ბურთი ვარ. ძალიან საყვარელი ბურთი. ახლა მავიწყდება ხოლმე, რომ პარტნიორი არსებობს და პირდაპირ მივდივარ ხოლმე რაღაც. ხო, ან მომენტი იცი როგორია, მაგრამ სულიერ მგეს არ ხარ, მიჩოლი პარტნიორებს, ხო, იქ რაღაც. მე ვაგდებდი ხოლმე რა, ანუ ბურთსაც და ყველაფერს და ეხლა მე მაგდებდი და ფაქტიურად თვითონ შვება ხოლმე ყველაფერს, ანუ დისკოს ბოლო პაძეშკა ქონდა. ეს გადატრიალება და ვიდეოზე შევანელი და სიტუაცია როგორი არის? მოდის, თვითონ ხტება და დაახლოებით აი აქ რო არის ფეხი, აი აქ ვიჭერ და მე ჩამოვყავ. უბრალოდ ხელს აშველებ, ხო რომ გამოსწორო შენი ხელიც იქ სადღაც იქ ყავდები. ხო, ეხლა ცოტა შედარება ისეთი გამოვიდა ბურთან, არი ფიქრობ. არა, კარგი, კარგი შედარება იყო დაახლოებით. და აღნიშნო რომ ეხლა რატი ბიჭებში ერთ-ერთი საუკეთესო მოცეკვავია, მოცეკვავეებს შორის, არა ვარსკვლავებში, იმიტომ რომ ვარსკვლავებში ზალიკო უკონკურენტოა. ზალიკოს ვერ შეედრები. არა, ზალიკოს ვერ შეედრები, ეხლა ზალიკოც გავაბრაზე მე მგონი. რაღაცა ის უხერხულად გამომიდა ზალიკოს და რაღაცა ბოდია ლო ხოლმე ვი მე რანერი დიბია რაღაცა ის ხოლაპარაკოს ხოლმე ზალიკო და ეხა მის პაროდიას რო გავაკეთე იმედია ცოტა მოულდება გული. სალომე გვინიაშვილი. ჩემო სალო. აბა. მეწყვილე შეიცვალე. ხო? ანუ ეს რეალურად ცვლილება როგორც მწვრთნელმა ხიზანამ ხომ არ დაგიგეგმა და განახორციელა თუ შენინებით მოხდა და რაღაცა? ესე მოხდა რაღაცნაირად, ესე განვითარდა რა, ესე გახდა საჭირო. კი ბატონო, ხიზანა შემოვიდა სახლში და მეწყვილე. იყო დრო, რომ ესე იგი ხიზანა თამაშობდა ფეხბურთს, ეხა
წრთნელი არის საკმაოდ. ეს გადაცემაში მოვდივარ ცეკვან ვარსკვლავებს ერთ თემა და ყველგან ხიზან და ყველგან ფეხბურთი. შენი მეუღლის მეგობრები ხვდებიან ხშირად და ვცდილობთ რომ აი კი ბატონო. იბრაგიმ მოიჩას მოუგეთ 2-0. კი. ნახე. იბრაჰიმოვიჩი ისე გავიშნაოდით იბრაგიმოვიჩა უკვე ანუ ესე 2-0 რომ მოუგეთ უკვე ჩვენიანია. ხო და რას ვამბობ იცი ანუ ხიზანა რო თამაშობდა ფეხბურთს ხო ანუ შენ ნერვიულობდი და გულშემატკივრობდი ხიზანას და ახლა პირიქითაა ხიზანა გულშემატკივრობს შენ ცეკვებში რომ გაიმარჯვო და როგორ მაშება ამ ფაქტს ხიზანა როცა თამაშობდა ნუ სულ მოდიოდა დაღლილი სულ რაღაც ტკიოდა და ნუ ნაწილობრივ მესმოდა მაგრამ ბოლომდე ვერ ვიგებდი რა და სულ თხოვდი რომ წამოიგწავიდე წამოვიდე სულ დაღლილი იყო მეუნებოდა უარს რომ აი ხამ ტკივა აქ ტკივა და აი ხეიცი ყველაფერი ბუმერანგი მომიბრუნდა ყველაფერი და ეხლა მე მივდივარ და ნუ აი ხან რაღაც მკივა იმ დღეს მითხრა რომ ეხლა მიხვდაო რა აი რა კარგიაო რომ ეხლა მიხვდაო ეხლა რომ მიხვდაო ხო რა უნდა წამოსადმე წავიდეთ და აუ არა დაღლილი კონტები მკივა სალომე რომ მიდის სახლში და ხიზენს როება რა უქნათ ეხლა გოგოებმა ყველაფერი გავაკეთეთ და მაქსიმალური ფენით მაგრამ რაღაცა ნახელი არ შეიძლება რა ეგეთი ამბავი წეხან სანამ გადაცემა დაიწყებოდა შენ მითხარი რომ ცხოვრობდი კრისტიანო რონალდოს მეზობლად ინგლისში ხო მანჩესტერში ნახე ახლა ის ხო ეგეთი ამბავი ნუ ინგლისში რომ ცხოვრობდით მეც არ ვიცოდი იყო ესეთი უბანი უილმსლოუ სადაც ცხოვრობდნენ ფეხბურთელები პრემიერ ლიგის ფეხბურთელები იქ მანჩესტერ სიტის იუნაიტედის ბოლტონის ბლეკბერნის და ყველანი ცხოვრობდით და რონალდო შენ უბანი იყო ხო და რონალდო იყო ის მეზობელი კი და ბევრი ტევესი რონალდო ორთავ ხახსე თუ გადასულხა რონალდოს ორი თავი ხახვი დაგვაკლა და ხო ეგეკნებათ რაღაცა ეგეთ ყოფილა არ შემიწუხები ხახსე ტევესიც ცხოვრობდა ტევესიც ცხოვრობდა ფერდინანდი რიო ფერდინანდი კი და კარგი სამეზობლო ვიყავით ისეთი უბანი იყო კარიარიკეტებოდა ეგრეთ წარმო სულღია იყო ყველას კარი ხო ისე რა არის ცხოვრება შენ ეხა ფერდინანდი გეჭდა გვერდით და ეხა ანდრი ჯოხაძე გიზის პრაიმ შოუში რა აი რაღაცა აი რა ხო აი ყველაფერს უნდა ელოდო ცხოვრებისგან აი რა რა შედარებებს აკეთებ ხო ახ რიო ფერდინანდთან რიო ფერდინანდი ანუ ჯოხაძესთან რა მოსადანია რიო ფერდინანდი ანუ ჯოხაძესა მართლა კაცი ლეგენდა კაცი ლეგენდა ნათქვამი გაქვს ესეთი რაღაც თურმე რომ ახლა თუ არ ვიცეკვე მე ვერ ვიცეკვებდიო მართალი ხარ მართალი ხარ კი არა და მართალი ვარ ხო ხო წარმოგე ეხლა მეუნება სტარეს ნირადეს და ეხლა მე რომ მეცეკვა რებს მეტყო და წარმოგე და მე კარგია ეგრო ეხლა გადაწყდა მაგრამ მოგეცა და ერთი სეზონი რაღამე მე დამედარე მაინც და მაინც ახლა მეუნდა მეცეკვა და რაღაცა ჯერ მე დამიჭერდი მხარს და მე შე რო იცეკვებდი მე დაგიჭერ. მე ხოც გიჭერ მხარს და ყველა მონაწილეს და უნდა თქვა აუცილებლად უნდა თქვა იმ დღეს გიორგი მიმესიჯებდა მე და ასე უმესიჯებთ ერთმანეთს ჩვენ. კი ბატონო, კი ბატონო დავრეკე. ხო და ახლა სალომე, აგერ ჩემას სალომე და რატიმ რო არ მიწკინოს, თქვენი ნომერი მითხარით 0903 ვიცი წინ 0903 300 თქვენი 342 342. ა ხო. ხელებში არაფერი არ მაქვს, რეკავ პატიოსნად. ნახე დავრეკე 352 ახლა ორი ზარი თქვენგანაა და ასე შეხან ხო იცი სუფრაზე ერთი შამპანიური რომ მოდის ორი იქიდან მოდის მე ორს გამოგიზო 4 თქვენ მაგაზე მაგარ რაღაცას გასწავლი თუ მინდა მაღაზიაში რო წახვა ან სიგარეტი უყიდე ვიღაცას ან რამე და რო გეტყვის რო უკან დაგიბრუნე ფულს 4 არ მინდაო და მირეკე იმას ნათ როგორი ისა გამოცდილია მაგ ამბოში ეს რამდენისთვის აქ ეგრე ნათქვამი არ მინდა ფული და ხმებში და გადამიტვალეო მაგრამ მე ვთქვი იმ დღეს ხო ყავა ვის გინდა თქვი ჩამოაცხი მე მგონდა მოიც აიღეო და რა არ მინდა დამიმესიჯე ყველგან ეგ აი ყველგან მესიჯები ძალიან მნიშვნელოვანია აუცილებლად უნდა ვთქვათ რომ სალომე რო აღარ იყოს აუტსაიდერის შემდეგ ტურში უნდა დაუმესიჯოს მაყურებელს მაყურებელმა ყველას უნდა დაუმოკლეთ აქტიურად თქვენი ფავორიტი მაქსიმალურად დაიცავით და მოგიწოდებთ აუცილებლად ყველას სალომეც გიორგის და კიდევ დანარჩენი ჩვენი მეგობრები ვინც ეგ ცეკვავენ და მართლა ძალიან ბევრს შრომობენ იმისთვის რომ ყოველ ორშაბათს თქვენ ნახოთ კარგი შესრულებული ნომრები ამ მომენტს რომ მოხდეს ბატონო ხო ეხა ნუ პრინციპში გავედით რაღაცნაირად ბოლოსკენ ხო თან 20 წუთი რეპეტიცია გვეწება დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოსვლისთვის
აი გადატვირთული გრაფიკის დროს რომ მოახერხეთ, ძალიან გამიხარდა და წარმატება მინდა გისურვოთ ყველას და მოკლედ ერთად ესე სულ ვეტუებში და ცეკვებში გაგვეტარებინოს თქვენი ცხოვრება რა. მე მგონი ახლაც რაღაცნაირად უხერხულად უნდა ჩავარდი ყველასთან, ხო? ისეთი რაღაც. დავამთავროთ გადაცემა, ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ რატი გაჩეჩილაძე, სალომე ფაჟავა, გუკა ჭანტურია და სალომე ღვინიაშვილი. აპლოდისმენტები მათ კიდევ ერთხელ.